ბავშვებს ამიერიდან თამაში აქ აღარ მოუწევთ. ქალაქ მარნეულში ნომერ მესამე საჯარო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ხელოვნურ საფარიანი კომბინირებული მინის საფეხბურთო მოედნის მოწყობა მიმდინარეობს. ადრე იქ ვთამაშობდით, სულ მტვერი იყო და ძალიან გვიჭირდა თამაში. ახლა ძალიან კარგია, რომ ეს მოედანი კეთდება. გაკვეთილების შემდეგ, როცა თავისუფალ დრო გვექნება, ჩვენ მოვალთ და აქ ვითამაშებთ. მადლობა ყველას, რომ აქ სტადიონი გაკეთდა. მარნეულში ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით მიმდინარე წელს 10 ხელოვნურ საფარიანი კომბინირებული მინის საფეხბურთო მოედნის მოწყობა იგეგმება. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის საურდარგალის განცხადებით, მოსახლეობის მოთხოვნიდან გამომდინარე სტადიონების მოწყობის რაოდენობა გაიზრდება. მოგახსენებთ, რომ მარნეულში აქტიურად მიმდინარეობს მინი სპორტული მოედნების მშენებლობა. ეს ტენდენცია წელსაც გაგრძელდება. ჩვენ 10-მდე ახალი სტადიონის მშენებლობა გვაქვს დაგეგმილი სხვადასხვა სოფლებში, ასევე ქალაქში. ეხლა მესამე სკოლასთან შენდება ძალიან ლამაზი სტადიონი, მსგავსი სტადიონები ქალაქისთვის და სკოლებისთვის დაგეგმილი გვაქვს მეორე სკოლასთან, მეექვსე სკოლასთან, ასევე ქალაქის კიდე ორ ლოკაციაზე აშენდება ახალი მინი სტადიონი და სხვადასხვა სოფლებში. თუმცა ის რაოდენობა, რაც არის გათვალისწინებული, ეს არ არის საბოლოო. ჩვენ თავისთავად მომავალში წლის განმავლობაში ეკონომიებიდან, მოსახლეობის და ახალგაზრდების მოთხოვნიდან გამომდინარე გავაგრძელებთ აღნიშნულ პროექტებს. უახლოეს პერიოდში მინის საფეხბურთო მოედნების მოწყობა ქალაქ მარნეულში ნომერ მეორე და ნომერ მეექვსე საჯარო სკოლების მიმდებარე ტერიტორიაზე იგეგმება. ჯანმრთელობისთვის საშიში ნივთიერებებით დამუშავებული სათამაშოების ბაზარზე მოხვედრა მკაცრად გაკონტროლდება. სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი 14 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის განკუთვნილ სათამაშოებზე ვრცელდება. რაც ითვალისწინებს სათამაშოს ბაზარზე განთავსებამდე პროდუქტის შეფასებასა და დოკუმენტაციის შედგენას, რომელიც ადასტურებს სათამაშოს უსაფრთხოების მოთხოვნებთან შესაბამისობას. იგულისხმება სათამაშოების როგორც ქიმიური შემადგენლობა, ისე ფიზიკური მახასიათებლები, რამდენად ბასრია სათამაშო, მცირე ზომისაა და ასე შემდეგ. სათამაშოების ზედამხედველობას მთელი საქართველოს მასშტაბით ეკონომიკის სამინისტროს სისტემაში შექმნილი ახალი უწყების ბაზარზე ზედამხედველობის სააგენტოს წარმომადგენლები განახორციელებენ. ისინი შეამოწმებენ ბაზარზე განთავსებული სათამაშოების შესაბამისობას დადგენილ მოთხოვნებთან. ასევე გასცემენ რეკომენდაციებს, რომელთა შესრულება სავალდებულო 2021 წლიდან იქნება.